ჩემ თქვით ხომაშ შეგინიშნავთ ხებზე მიმაგრებული მობილური ტელეფონები? მე არა, სოციალურ ქსელში ვნახე. კი, აი ეს სოციალურ ქსელში ნახე, ძალიან აქტიურად ვრცელდება ეს ფოტოები, შეგვიძლია აი ჩვენც ნახოთ. თითქოს ხელი ხელში უჭირავს დამტრეული მობილური ტელეფონები. ხო, ძირითადად დამტრეული მობილურებია და თან ლურსმით არის მიჭედებული. მიჭედებული, რას უნდა ნიშნავდეს? ხო, მიზანი არ ვეცი, თავიდან იმისი არ იყოს, ამოყირავებულია მანქანები რომ დაგვდა დილით. ხო, ეს იყო მეტის სიცოცხლის აქცია. რაღაც აქცია რო არის გავიგეთ, ეს აქცია რო იყო ნიშნავს. შინაგან საქმეთა სამინისტროს აქცია იყო, თუმცა ჩვენ გადავამოწმეთ დავრეკეთ შინაგან საქმეთა სამინისტროში და უარყვეს ინფორმაცია, თქოს რომ ეს ჩვენი კამპანიის ნაწილი არის. ხო, ანუ არ ვეცით, ყოველ შემთხვევაში სარეკლამოს ეს არ გავს, პირველი რომ რომელიმე თუმცა არ არის გამორიცხული ეგეც და რავი, შეიძლება ეს აგრესიული რეკლამა. მე ჩვენი ვერსია ვთქვა, თარჯობია. მე უფრო მგონია, რომ ეს არის სავარაუდოდ ნუ დაბოდიალობთ, წინი ყურე ამბავია უფრო, იმიტომ რომ ეს სხვადასხვა როდესაც აი კუჩაში დადი და ყველა ეს მობილური თან დადია და თან დადიან, რომ რაღაც ხეს არ დავეჯახოთ ამბავია. მე ესე აღვიქვი რაღაცნაირად. ა ეს რომ ხო არ ვიცით, ჯერჯერობით ჩვენ ეჭი გაგვიჭდა ეს რამდენჯერმე შევჯახე კამპანია მეტი სიცოცხლისთვის გაგრძელება, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ და თავდაპირველად როცა გამოჩნდა ქალაქში ეს ამოყირებული ავტომობილები, დიდი მისმალა თქვა გამოიწვია ხო ზოგს მოეწონა ზოგს არა, მე მომწონს ყველა ასეთი კამპანია რაც კი გაკეთება, რაც მეტი იქნება უკეთესია რა თქმა უნდა, რაც მეტად გაუფრთხილდებით ჩვენს და სხვის სიცოცხლეს, არ დაუჭდებით ნასვამების აჭესთან, არ გადავაჭარბებთ სიჩქარეს, ეს რა თქმა უნდა ეს კამპანია მას შეუწყობს ხელს. მე ერთი რამ მაინტერესებს მანდ, ანუ მიაჭედეს ლურსმებით, იმიტომ რომ არ მოხსნან და ზად მე არ წაიღონ, თუ უბრალოდ ესეც რაღაცას მოხსნას რაღა აზრი აქვს. ხო, იმედი მაქვს დარჩება საღამოდან მაინც ხე ტელეფონი იყო, ხო, ანუ მხოლოდ ერთი ფირმის არ იყო რა. არა, ხო. ხო, სხვადასხვა არ იყო მხოლოდ ერთი. ხო, აი მაშინ ხო ერთი ფირმის რო ყოფილიყო, უფრო სარეკლამო იქნებოდა. არა, ზირიდან ახლა თუ ამ ფოტოებს შევხედავთ, ერთი და იგივე მოდელია ზირითადად. არა, განსხვავებული. მოკლედ ახლა დავთვალოთ და გავიგებთ. იმ რაღაც საინტერესო არის რა, თავი რაღაც ჩვენ თან გაგვალაპარაკა იმედის დილაში და რაც არა, უბრალოდ ინტერესია, გამოხვედი სახლიდან ხეზე მობილურია მიჭედებული, გაინტერესებს რატოა. საღამომდე იმედია გვეთქვი, გავიგებთ რატოა.